მენატრება ხორცი, წვნიანი საჭმელი მენატრება. აღარ შემიძლია, უნარი აღარა მაქვს, აი ძალა აღარა მაქვს, რომ ვთქვა უკვე რამე. შეერივა და რა ვქნა, ძალიან შეერივა მენატრება, აი ხილი, ხორცი რაღაც. შვილები არა მყავს, ვერ გავაჩინე, მე ძალიან უბედური ქალი ვარ. ჩემ ცხოვრებაში კარგი არაფერი არ მინახია, არაფერი. არავინ არ მყავს, მე უფალი მყავს ჩემ გვერდში. ბებო, როგორ ფიქრობთ, შვილები რომ გყოლოდათ, როგორი იქნებოდა დღეს თქვენი ცხოვრება? კაი ცხოვრება მექნებოდა, ესე არ დავიტანჯებოდი და არ ესეთ უბედურობაში არ ვიქნებოდი. ფეხმოტეხილი ზინაიდა ბებო, ასევე ავადმყოფ მეუღლესთან ერთად უფასო სასადილოში მიდის. პური და ერთი ქილა ლობიო. სწორედ ეს იქნება დღეს მოხუცების საუზმეც, სადილიც და ვახშამიც. ხორციან წვნიანსა და ხილზე კი უიმედოდ, მაგრამ მაინც იოცნებებენ. საბრალო ბებო კიბიდან დაგორდა და ფეხი მოიტეხა. საშინელი ტკივილების ტანჯავს. ღმერთო, როგორ გაუმწარდა სიცოცხლის უკანასკნელი წლები ამ ღვთისნიერ მოხუცს. თბილისის ერთ-ერთ ძველ უბანში, საერთო საცხოვრებელში, ყველასგან მიტოვებული ბებია და ბაბუა ცხოვრობს. საბრალო კაცს შაქრიანი დიაბეტი აქვს, ზინაიდა ბებოს კი ასთმის რთული ფორმა, ასევე გულის სერიოზული პრობლემები. ძვირადღირებული წამლებისთვის პენსიის ფული არ ყოფნით, ჭერიდან წვიმად ազდით, სიცივისგან კი ფანჯარაზე აკრული პოლიეთილენის ბარგი იცავთ. ცხელი ჩაი რომ დალიონ, ამის შესაძლებლობაც კი არ აქვთ, რადგან ამნესტიან ოთახში არც გასქურა და არც გამათბობელია. სასოწარკვეთილმა მოხუცებმა ჩერნოვეცკის ფონდს მოგმართეს იმ იმედით, რომ ღვთისნიერი ადამიანების გულებში შეაღწევდა მათი გაუსაცლისი ტანჯვა. ნუთუ ეს უკანასკნელი იმედიც გაუცრუვდებათ, ნუთუ ცივ სამარეში ჩაიტანენ იმედგაცრუების საშინელ ტკივილს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.